ბოლოს რომელ ეთერშიც ვიყავი საზოგადოებრივ მაუწყებელში. აი დაასრულდა ეთერი, დაამთავრდა ეთერი, აღარა ვართ ეთერში და წამყვანს ვეკითხები რომ თქვენ რუსთაველის გამზირზე არა თუ შეიძლება ბოდიში არ გვინდა კოლეგები თქვენ რუსთაველის გამზირზე რატომ არ გიჩნდებათ სურვილი გამოსვლის? კარგით, იქ თუ ვერ გამოდიხართ, მაშინ შეიძლება ანუ Facebook პოსტით სოლიდარობა გამოუცხადოთ ზიამაღლობას. აი ამ საუბარში უკრიდან ოპერატორი ადამიანი მოდის, რომელიც იღებდა თელი ეგრეთ წოდებულ დებატებს და მეუბნება რომ ქალბატონი მზიაო ამაღლებელიო. საზოგადოებრივ მაუწყებლის ოპერატორი თავარი პოლიტიკური თოქ-შოუსი. როგორ არისო პოლიტიკური პატიმარია, როდესაც მან ხელი დაარტყა პოლიციასო. ჯერთვის ეს არ იყო პოლიციელი, ეს იყო ადამიანი, რომელიც არ ასრულებდა პოლიციურ მოვალეობას. ბოლო უკანასკნელი დღეების განმავლობაში აპატიმრებდა უკანონოდ ბათუმელებს და არა მხოლოდ ბათუმელებს. და ამ ქალბატონმა მოძალადეს გასა ის პასუხი რაც გასა, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს. აი მეც კი საზოგადოებრივ მაუწყებელზე მქონდა წარმოდგენა ისეთი როგორც მქონდა, მაგრამ იქიდან წამოსულს ჩამომიყალიბდა ის პოზიცია, რომელიც იქ უბრალოდ ჩემი თვალით ვნახე, არის არა საზოგადოებრივი მაუწყებელი იშვიათი ჟურნალისტების გამოკლებით, არამედ GDS-ი. თქვენ მოგეხსენებათ ივანიშვილის კერძო ტელევიზიის თანამშრომლები შესახდნენ საზოგადოებრივ მაუწყებელში და ოპერატორი ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ საკითხზე, აი მე-18 დღე რომ შიმშილობს მზია ამაღლობელი, მეუბნება რომ ის არ არის პოლიტპატიმარი და ის უნდა იჯდეს. ეხლა არც ტყუილის ტყუის შესაძლებლობას მომცემს. ის ჟურნალისტი კამერებიც იყო ალბათ ჩართული და რაში მაწყობს რომ მოვიტყუდო, ხო? აი ესეთი რეალობაა. დიახაც, პოლარიზაცია არსებობს სიმართლესა და სიცრუეს შორის, სიყალბეს შორის და არა საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის. დიახაც, პოლარიზაცია იარსებებს მანამ ამ ქვეყანაში, სანამ სიმართლე უპირისპირდება სიყალბეს და ის არ არის ჯერ დამარცხებული. დიდი მადლობა.